ბათუმი იყო ეს გადაწყვეტილება ლელოს წარმომადგენელმა ირაკლი კუპრაძე ახლა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში გვერდება ის ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს მოგესალმებით ირაკლი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად მე საკუთარ თავს პერსონალურად ვერ ვხედავ ამ მოწვევის საკრებულოში მიმაჩნია რომ ბევრად უფრო ეფექტური ვიქნები სხვა ფლანგზე ბრძოლით რატომ რა გახდა აი ამ გადაწყვეტილების მიზეზი გურამ ეს არის ბუნებრივი რეაქცია იმ შეიძლება ითქვას თითქმის ერთწლიან ძალიან ძიმე პროცესზე რაც ქართულმა ოცნებამ ბათუმში მოახდინა ეს იყო მე რამდენიჯერ მიწევს ხოლმე ამის საუბარი და თქვენც ნათლად იცით მაყურებელმაც ძალადობა და მუქარა რომელსაც მოყვა ადამიანის გარდაცვალება ძიმე სტრესი მოქალაქეების გადაგდება მოტყუება მრავალგზის მოსყიდვის მცდელობები და ამ მოცემულობით ბათუმის საკრებულო საბოლოოდ შედგა რაც მაინც მნიშვნელოვანი ფაქტორია იმიტომ რომ ქალაქი იყო პარალიზებული შეიძლება ითქვას ვერანაირი რეალურ ნებართვას ვერ გასცემდა ქალაქის თვითმართველობა, მათ შორის საკრებულო ვერ ახორციელებდა ზედამხედველობის ფუნქციას, მაგრამ ახლა ვხედავთ, რომ ქართულმა ოცნებამ თანაფარდობა 19-16-ზე 19 ოპოზიციის მხარეს იყო მანდატი შეცვალა 18-17-ზე, რითიც გაუგებარი მოცემულობა შექმნა პირველ რიგში ამით დაამსხვრია საერთოდ არჩევნების დემოკრატიული არჩევნების სტანდარტი ჩვენს ქვეყანაში, ნათელი მაგალითია და უბრალოდ ბუნებრივი რეაქცია მქონდა რომ ამ საკრებულოში ვერ იქნები ისეთი ეფექტური როგორც ვიქნები მაგალითად იმ საქმეში რომელსაც ყოველდღურად ვაკეთებ ეს არის მუდმივად რეგიონებში სიარული რაიონებში სიარული ღობე-ღობე დავდივარ შეიძლება ითქვას სხვა მუნიციპალიტეტში და ვცდილობთ რომ ვეკონტაქტოთ ადამიანებს აუხსნათ მნიშვნელობა იმ რეალური საჭიროებების რაც ყოველდღურად ხდება დაწყებული ევროპიდან დამთავრებული შიდა ადგილობრივი დემოკრატიული სამართლებრივი და პოლიტიკური პრობლემებით ოპოზიცია საკუთარ თავზე აქვს ბევრი სამუშაო. შესაბამისად, მეც როგორც ოპოზიციის წარმომადგენელს და ეს უფრო ეფექტური იქნება. ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ ბათუმი, რომელიც ჩემთვის ყველა მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი ქალაქია ამ ქვეყანაში, ჩემი მშობლიური, ჩემთვის ძალიან გადამწყვეტი ადგილია ეს სივრცე არნიშნავს რომ ამ სივრცეს ოდნავ მაინც დავშორდები პირიქით ხელმისაწვდომი ვიქნები ყველა ბათუმელისთვის გულშემატკივრისთვის ამომრჩევლისთვის არაამომრჩევლისთვის და ამას დროთა განმავლობაში კიდევ უფრო ეფექტურად ვაჩვენებთ ვიდრე თვეში ერთხელ გამართული საკრებულო სხდომები და აღებული იქიდან ხელფასი რომელიც საერთოდ არაფერში არ მჭirdება მნიშვნელოვანია ის რომ შეგვეძლოს პოლიტიკურ პროცესზე გავლენის მოხდენა მე ვერ ვხედავ რომ აგზებით აპირებს საკრებულოს გარეშე ამაზე შეუძლებელი იქნება გურამ გავლენის მოხდენა პოლიტიკურ პროცესზე იქ სადაც უბრალოდ არც კი გვესაუბრებიან ადეკვატურად მათ შორის უბრალოდ ბრაზიანი ჯიუტი ბავშვებივით იქცევიან სინამდვილეში ეს არ არის ჯიუტი ეს არის ბოროტება და მიზანმიმართული ნგრევა დემოკრატიის უბრალოდ გეუბნებიან რომ მე შენ კი მოიგე მაგრამ მე არ ჩაგითვალე უბრალოდ არ ჩაგითვალე და ბურთი რომელიც მას უჭირავს ხელში აიღო და წაიღო სახლში და დაიმალა ასე გააკეთა ქართულმა ოცნებამ დიახ თუმცა ქართული ოცნების იმ ნაბიჯების შესახებ რაზეც ახლა თქვენ ამახვილებთ ყურადღებას ჩვენ ვიცოდით მთელი ეს პერიოდი ველოდით ამ ნაბიჯებს ხო მოულოდნელი არ იყო მაგრამ თქვენი იმედ გაცრუება თუ შეიძლება ასე დავარქვათ. გამოიწვია თუ არა პლუს იმანაც რომ ნაციონალურმა მოძრაობამ საკანონმდებლო ცვლილებებს დაუჭირა მხარი, რომლის მიხედვითაც მივიღეთ ის სურათი საბოლოო ჯამში, რაც დღეს უკვე გვაქვს ბათუმში. ხო თავად ნაციონალური მოძრაობაც ნოდარ დუმბაძეც დღეს ღია და ამბობს, რომ გულდასაწყვეტია ამ ცვლილებებს პარლამენტში ამ შემთხვევაში საფუძვლიანი კონსულტაციის გარეშე რომ შეუერთდა ნაციონალური მოძრაობა. ან როგორც ჩანს ბათუმის ოფისთან არც კი ყოფილა ამ თემაზე კომუნიკაცია. ესე იყო თუ არა იმედ გაცრუება თქვენი მხრიდან ამ პროცესს და ამ გადაწყვეტილებას რაც მოხდა საერთოდ ქმედება საქართველოს პარლამენტში ორი მიმართულება აქვს ერთი რა თქმა უნდა ამას ჩემზე პერსონალურად გავლენა არ მოუხდენია იმიტომ რომ ეს ნაციონალური მოძრაობის პრობლემაა და შეცდომაა რომელიც მათ დაუშვეს თუნდაც ადგილობრივ ოფისთან კომუნიკაციის არარსებობის გამო ცალსახა პრობლემაა და შეცდომაა ეს საკითხი მაგრამ მე როგორც სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელს და წევრს და დეპუტატს ამ შემთხვევაში ბათუმის საკრებულოში ჩემზე არანაირი გავლენა ამ ყველაფერს არ მოუხდენია თუმცა რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ვაფასებ შეცდომად და მიუღებელ გარიგებად ქართულ ოცნებასთან მიუხედავად იმისა რომ მეორე მხარეს იყო იდგა სენატის ოპოზიციური საკრებულოს გადარჩენის საკითხი. ზოგჯერ არსებობს ამას მართლა გულწრფელა და ნათლად ვხედავ რომ რა სად არის ოპოზიციაში პრობლემა. ზოგჯერ არსებობს საკითხი, როცა უბრალოდ მართალი არის ეს. და მიუხედავად იმისა
პრაგმატულად მეორე მხრიდან რისი წამოღება შეიძლება ქართულ ოცნებასთან რაღაცა მხრივ გარიგებით ეს გარიგება არ უნდა არსებობდეს, არ უნდა შედიოდეს, არ უნდა, უბრალოდ მართალია ეს. Და ბათუმში სიმართლე იყო, ბათუმის საკრებულო იყო ოპოზიციური. Და ამის მიღმა ნებისმიერი სხვა ტიპის გადაწყვეტილება არის არასწორი გარიგება, უსამართლო, არამართალი საქმე. Ამ არამართალ საქმეში შევიდა ნაციონალური მოძრაობა ქართულ ოცნებასთან. Რატომ გააქვთ ჩვენ გიორგი ბოტკოველი ორგანიზაციის მსგავსად, რომელიც ითხოვს გამოსასყიდს და ევაჭრება ადამიანებს და როცა მსგავს შანტაჟზე, მსგავს ძალადობაზე, ანუ ადამიანს გირტყამს და გეუბნება, რომ არ დაგარტყამ თუ შენი ორი ვაშლიდან ერთს მომცემ. როგორი გარიგება ეგ, ან როგორი შეთანხმება, ან რა კონსულტაცია, არ არსებობს ერთ-ერთი კონსულტაცია ჩემთვის. ჩემთვის არის სიმართლე. Და ამ სიმართლეს გადაუხვია ნაციონალური მოძრაობამ ამ გადაწყვეტილებით. რაც მე როგორც ოპოზიციის წარმომადგენელს შეცდომად მიმაჩნია და სამწუხაროა პირველ რიგში საკუთარი ამომრჩევლებისადმი და დეპუტატებისადმი, რომლებიც აქ გულწრფელად და ღიად გამოხატავენ პროტესტს, მაგრამ მეორე მხრივ ეს არ არის ჩემი პრობლემა, იმიტომ რომ სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელს, რომელსაც ჩვენი გზა გვაქვს, შესაბამისად დღეს ვიყავით საკრებულოში, მივედით ჩემი სიტყვა თქვი ადგილზე, დავტოვე მანდატი და გავაგრძელებ შრომას და ბრძოლას სხვა მიმართულებით. ხო, მე უბრალოდ პერსონალურად მაინც გაგიზიარებთ ჩემ შტაბეჭდილებას, მე დაამრჩა ასეთი ემოცია, რომ თქვენ იმედ გაცრუებული ხართ არა მხოლოდ ქართული ოცნებით და ამიტომ კითხეთ ამის შესახებ. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება იყო ჩემთვის მიუღებელი, მაგრამ რა გავლენა არ მოუხდენია გულწრფელად მანდატის გადაწყვეტილების საკითხზე. ეს გადაწყვეტილების მიღებაზე რა თქმა უნდა გავლენა არ მოუხდენია, უბრალოდ ეს იყო მოლოდინის პროცესი 6 თვის განმავლობაში. მე ამის შესაძლებლობა არ მქონდა უბრალოდ, რომ განცხადება დამეწერა და მანდატი დამეტოვებინა, ამას ჭირდებოდა საკრებულოს ხმობა და 6 თვის თავზე პირველივე შესაძლებლობისთანავე დავწერე განცხადება და დავტოვე ის მანდატი, რომელიც ბათუმელებს არ გამოადგებოდათ ჩემი მხრიდან სხვაგან უფრო ეფექტური ვიქნებით. ამას თავად ადგილობრივი მოსახლეობა, ჩვენი გუნდის წევრები თუ გულშემატკივრები ბევრად უფრო ნათლად იგრძნობენ, არ მხოლოდ ბათუმში, სხვა მუნიციპალიტეტში, სადაც რუტინულად ვივლით, ვიმუშავებთ, ამოვქეკავთ ყველა იმ პრობლემას, კორუფციულ სქემებს, რასაც ქართული ოცნება ატრიალებს და ვიმუშავებთ იმისთვის, რომ პირველ რიგში მოსახლეობას ვეკონტაქტოთ და ვუთხრათ სად არის პრობლემა. მათ შორის ვიმუშავოთ საკუთარ ხარვეზე. თქვენ როგორც დეპუტატი გეკნებოდათ, უბრალოდ როგორც ჩანს იმაზე მეტია მიზეზებში, თქვენი გადაწყვეტილების მიზეზებში, ვიდრე ამის თქმა შეიძლება საჯაროდ. ფაქტია, რომ მოკლედ დღეს აი ეს შედეგი რომ დადგა, ეს ძალიან ბევრ წილად განპირობებულია ასევე ოპოზიციის ქმედებებზე. ყოველ შემთხვევაში ახალი არჩევნები დაინიშნებოდა ბათუმში, ხვალამდე რომ ვერ აერჩიათ თუნდაც თავმჯდომარე, ხო, სულ სხვანაირი პროცესები იქნებოდა ჩვენს თვალწინ. არა, ვერ დაგეთანხმები გურამ და გეტყვი რატომაც. მაგალითისთვის ნათლად, როცა საკრებულოში რჩები დეპუტატად, ამით გზავნი მესიჯს საკუთარ ამომრჩეველთან და ეუბნები, რომ მე აქ რაღაცის შეცვლა შემიძლია. შემიძლია, რომ ვიყო ეფექტური. თვეში ერთხელ ჩატარებული საკრებულოს ხდომებით, სადაც ქართული ოცნება ყველაფერს სათავისოდ გადაწყვეტს, უბრალოდ არ გვეკონტაქტება. ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ეს ფუჭი იმედი მივცე მე ამომრჩეველს და მოვატყუო. პერსონალურად ჩემი გადმოსახედიდან ამბობ, ამას როცა შემიძლია სხვაგან ვიშრომო და ბატონ ირაკლი, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენი პოზიცია იმგვარია, რომ იგივეს ურჩევდით სხვა ოპოზიციურ ძალებსაც, ნაციონალურ მოძრაობას ამ შემთხვევაში. არა, არავის არაფერს არ ურჩევდი, ყველა საკუთარი გზა აქვს, ყველა საკუთარი არჩევანი აქვს. პირიქით, თუ ადამიანები მიხვდებიან ან იგრძნობენ, რომ მათ მინიმალური სიკეთის მოტანა მაინც შეუძლიათ ბათუმის საკრებულოდან ისევ ბათუმელებისთვის, თუნდაც გამოვლენა იმ ძიმე ხარვეზების, რომელიც მაგალითად დღევანდელ ცხდომაზეც მოხდა პროცედურული დარღვევები, რომელიც შინაარსის დარღვევასთან არის დაკავშირებული, რომ ამბობთ ხოლმე, რომ პროცედურებს არ გვევენ და სამართალს პატივს არ სცემენ და არც იმ კანონმდებლობას სცემენ პატივს, რომელიც ერთად დავადგინეთ 1 წლის წინ, 10 წლის წინ, 20 წლის წინ თუ 30 წლის წინ. ამას აკეთებენ, მაგრამ აქ შინაარსის რღვევასთან არის ხშირად პრობლემები და კავშირი. თუ ვინმე დაინახავს იმას, რომ შესაძლებელია მათ გავლენა მოახდინონ, გამოიტანონ მაინც სწრაფად ინფორმაცია, საშვები დაუშვან სამოქალაქო აქტივისტებზე, რომლებსაც ცხდომებზე არ უშვებენ ხშირ შემთხვევაში, ეს იქნება ჩემთვის მნიშვნელოვანი, ამას დავაფასებ და მადლიერი ვიქნები ყველა მსგავსი ადამიანს, რომელიც გაგრძელებს. ეს არის თქვენი პერსონალური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ თქვენ უკვე ჩაგანაცვლებთ ლელოს სხვა დეპუტატი, ხო, ბათუმის საკრებულოში, ასე რომ ეს არ არის თქვენი გუნდი. პროცესია პროპორციული სია გრძელდება, რა თქმა უნდა. დიახ, რა თქმა უნდა. ეს არის პერსონალური გადაწყვეტილება.
გასაგებია ძალიან მოკლედ ჩვენ უფრო აქტიურად გიხილავთ როგორც ჩანს როგორც თქვენ დაანონსეთ და რა იქნება ეს აქტივობები ძალიან მოკლედ აი მოსახლეობასთან შეხვედრის გარდა სად ხედავთ თქვენს თავს პროცესები როგორ შეიძლება განვითარდეს ახლა პოლიტიკური თვალსაზრისით პირველში ჩემს სუბიექტურ აზრს გეტყვით რომ პოლიტიკურ პროცესს ჭირდება გაჯანსაღება ჭირდება სახალხო პოლიტიკის წარმოება ამ სახალხო პოლიტიკას ჭირდება მუდმივი რუტინული შრომა მათ შორის ხალხთან ახლოს ყოფნა არა როგორც ჩვენ პრეზიდენტი ამბობს რომ ხალხთან ახლოს და ცოტა ზემოთ არამედ პირიქით ქვემოთ ყოფნა ყველაზე ქვემოთ ყოფნა რომ ამ ადამიანების პრობლემები დავინახოთ და ვიგრძნოთ მე დავიბადე ამ ქალაქში მუნიციპალიტეტში ვსწავლობდი თბილისში ბაკალავრი მაგისტრატურა ძალიან კარგად ვიცი ყველა ის ძირითადი პრობლემები რაც ადამიანებს აწუხებს პედაგოგების ოჯახში, ექიმის ოჯახში, მამაჩემ ფეხბურთის მწვრთნელია შეიძლება ითქვას რომ თელ სოციალურ სფეროს სივრცეს საკუთარ თავზე ვგრძნობ. ჩემს ნაცნობია ეს ყველაფერი და მინდა რომ ეს პრობლემები მოვაგროვო ერთად, მინდა რომ ვეკონტაქტო ადამიანებს, სულ მალე დავაანონსებთ ახალი ცენტრების გახსნას მთელი საქართველოს მასშტაბით, სამი რეგიონი მაგალითად უკვე ემზადება, სადაც ახალი კერები გაჩნდება, ლელოსი სადაც იქნებიან ახალგაზრდები ყველაზე მეტად წარმოდგენილი, საორგანიზაციო მდივნის პოზიციიდან ლელოს ეგიდით უკვე სხვა სიახლეების მოტანა შეგვეძლება ახალგაზრდებთან ერთად, რომლებიც უკვე მზად არიან, მუშაობთ, ვიბრძვით და ამ ბრძოლას აუცილებლად საკუთარ შედეგი ექნება. გასაგებია, თუმცა მაინც უცნაურია, მოკლედ თქვენ პერსონალურად ამბობთ, რომ აზრი არ აქვს საკრებულოში ყოფნას პირადად თქვენთვის, თუმცა თქვენი გუნდის წევრი მაინც იქნება იქ და შეეცდება მუშაობას ბათუმის საკრებულოში. მოკლედ, ნახოთ როგორ განვითარდება პროცესი. აუცილებლად შეეცდებიან მუშაობას, არამხოლოდ ჩვენი წევრები, არამედ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები და მგონია, რომ რაღაც იკეთებს ეს ყველაფერი მოიტანს და ეს უკვე დროის ნაწილი იქნება, რომელსაც შეაფასებენ ბათუმელები, რიგითი მოქალაქეები და მათ შორის თქვენც მედიის მხრიდან. აუცილებლად დავაკვირდებით პროცესებს. ირაკლი კუპრაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს ბათუმიდან. მადლობა.